გამარჯობა ბატონო საზოგადოებო. დღეს არის მესამე მიმართვა, მესამე მოკლედ ნათქვამი, რომელიც ასრულებს ერთგვარ ციკლს იმ ცვლილებებისა, რომლებსაც ჩვენ გეგმავთ ჩვენი ქვეყნის საზოგადოებრივ პოლიტიკურ ჭრილში, ჩვენი საზოგადოებრივი ორგანიზაციის ერთობა რაობა იმედის მეშვეობით, ხალხის ხარდამჭერით, რა თქმა უნდა. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ იმ იდეოლოგიურ რევოლუციაზე, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ მოვკლათ საქართველოში ლიბერალური რესპუბლიკა და ავაშენოთ ეროვნული სახელმწიფო. ჩვენ ვისაუბრეთ წინა მოკლედ ნათქვამში იმ პოლიტიკური რეფორმის შესახებ, რომელიც აუცილებელი არის იმისთვის, რომ ჩვენ გავანადგუროთ ეს ლიბერალური რესპუბლიკა, მისი სრულიად მავნებელი ნარჩენები, რომლებიც ასე მძიმე დააწევს ჩვენი ერის პოლიტიკუმს, ჩვენი ერის სოციალურ შესაბამისად და ეკონომიკურ ყოფას თავს. და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ გეოპოლიტიკურ რევოლუციაზე, რომელსაც ჩვენ გეგმავთ ერის მეშვეობით. და თუ თქვენ შეაჯამებთ დღევანდელი ჩვენი მოკლედ ნათქვამის და წინა ორი მოკლედ ნათქვამის არს, დაინახავთ, რომ შესაძლოა სრულიადაც არ არის შემთხვევითი, რომ დღიდან ჩვენი გამოჩენისა, დღიდან ჩვენი დაარსებისა, დღიდან ჩვენი გააქტიურებისა, ასეთი წინააღმდეგობები შეგვხვდა ჩვენ. მაგრამ ერს ვერაფერი ვერ გააჩერებს თავისი თვით გადარჩენის აუცილებელ გზაზე. და ეს ძალიან კარგად უნდა იცოდნენ ჩვენი ერის მტრებმა. გეოპოლიტიკური ჩიხი, რომელსაც ჩვენ ამჟამად ვართ, გამოწვეული არის რუსული ოკუპაციით აფხაზეთსა და სამაჩაბლოში. ამ ოკუპაციის შედეგად მიღებული 400,000, შეიძლება ნაკლები, შეიძლება დაახლოებით მაგდენი დევნილით, რომლებიც განსახლებულნი არიან მთელ დანარჩენ საქართველოში და აწი უკვე მთელ დანარჩენ სოფლიოში. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ჩაკეტილი ჩვენთვის ორგანული ტრადიციული ბაზრები, რომელზეც ჩვენ ვასაღებდით ჩვენს პროდუქციას ისტორიულად. ფორმალურად ისინი კი გახსნილია, მაგრამ სინამდვილეში არანაირი რეალური პერსპექტივა ამ ბაზრებზე ჩვენი მომსახურების და რასთავარი ჩვენი პროდუქციის გატანა გაყიდვისა ჩვენ არ აგვაქვს. იგი ძალიან კაფიო ბიუროკრატიული მარწუხების ქვეშ არის და ფორმალური ნებადართულობის მიუხედავად ძალიან ძნელად თუ მოძრაობს ამ ბაზრებზე. ყოველივე ამის შედეგად გასული 30 წლის განმავლობაში ჩვენ განვიცადეთ კატასტროფული დეინდუსტრიალიზაცია. 1500-ი ქარხნიდან საქართველოში 1-2 ათეულიღა თუ მუშაობს, რის ვაივაგლახით. და ის ინდუსტრიული და საინჟინრო პოტენციალი, ნოუ-ჰაუ და სკოლები თითქმის სრულად განადგურდა და დაიკარგა ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ პროდუქცია, რომელსაც ეს ქარხნები უშვებდნენ, აღარავის ჭირდება. ამ ქარხნების დაზგები მუშაობს თურქეთში და სომხეთში, ან ჯარჩი არის გატანილი მაგავე ქვეყნებში და სხვა ქვეყნებში. და ლურსმან აგურ არის დაშლილი ამ ქარხნების ნარჩენები. და ყოველივე ამის შედეგად ჩვენ გვაქვს ამ გეოპოლიტიკური ჩიხის შედეგად, რომელშიც ამჟამად ვიმყოფებით, ჩვენ გვაქვს სრულიად მყიფე არარსებული სახელმწიფო უსაფრთხოება, როდესაც ნებისმიერ მომენტში ოკუპანტს შეუძლია გაწყვიტოს წელში ქვეყანა, იმიტომ რომ მისი მთავარი მაგისტრალიდან სულ რამოდენიმე კილომეტრში უდგას ტანკები. და აი, როდესაც ამას ყველაფერს ჩაგაბარებინებენ, დაგაკარგვინებენ შენი დაუძინებელი მეგობრები და პარტნიორები, სანაცვლოდ რაღაცა ხო უნდა მოგცენ პამპერსებისა და წყლის გარდა და რაღაც დასამადლებელი იმის გარდა, კრედიტების გარდა, რომლების ნახევარიც უკან მიაქვთ თავისივე სპეციალისტების დასაქმებაზე. და თუ ჩვენ გადავხედავთ, რა მივიღეთ ამის ყველაფრის სანაცვლოდ, თუმცა მე მაგალითად არ მიმაჩნია, რომ ჩვენ ვიღაცა რაღაცას უნდა გჩუქნიდეს, ჩვენ უნდა სწორად გავმართოთ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სახელმწიფო, რომ ჩვენმა ხალხმა თავისივე შრომით თავისი ოჯახები შეინახოს, ქვეყანას გადასახადები უხადოს და იქით დავეხმაროთ
ვისაც უჭირს, ხო? მაგრამ თუ ჩვენ გადავხედავთ, რა მივიღეთ ამის სანაცვლოდ, ძალიან სწრაფად ობიექტურ ანალიზს თუ ჩავატარებ, დავინახოთ, რომ არაფერი. გარდა საკრედიტო კაბალისა და გარდა სისხლისა და ხორცის ხარკისა, ჩვენი ბიჭებისა, რომლებიც უსამართლო ომებში გაუგებარია, საერთოდ რისთვის ომობენ, ხელფასებზე, რომლებსაც სინამდვილეში ეს ჩვენი დაუძინებელი პარტნიორები კი არ იხდიან, არამედ ჩვენ ვიხდით ჩვენი ბიუჯეტიდან. აი ეს გეოპოლიტიკური მარაზმი და აბსურდი, რომელსაც ჩვენ ვიმყოფებით, რომელსაც არანაირი პერსპექტივა არ აქვს და რომლის წინააღმდეგ რამის თქმაც რატომღაც ზოგიერთს ეშინია. არსად ჩვენ არ შევდივართ, არსად ჩვენ არ მივდივართ, ეს გეოგრაფიული და გეომეტრიული ნონსენსია. მა ილუზია, სად მიდიხარ, აქა ხარ, ქაბატო ჯან, დახედე რუკას, საცა ხარ, ვინცა ხარ და რა გარემოცვაში ხარ, კავკასიის ცენტრი ხარ. შეხედე გარშემო რაც ქვეყნები გაქვს და კითხე შენ თავს, სად მიდიხარ, სად შედიხარ. ეს ხომ აბსოლუტური ტყუილია. აი ამის ყველაფრის შემოტრიალება საჭირო არის რუსეთთან დიალოგით. მე არ ვამბობ მაგალითად, რომ ეს დიალოგი იქნება ადვილი, მაგრამ მე ვამბობ, რომ ამ დიალოგის გარეშე ჩვენ საქართველოს ვერ გავამთლიანებთ. მე არ ვამბობ მაგალითად, რომ ამ დიალოგის შედეგად რუსებს ისე გაეხარდებათ, რომ იყვნენ უი რა გაი, რომ ქართველები გველაპარაკებიან, მოდი ახლა საჩქაროდ მათ აფხაზეთი და ცხინვალი დაუბრუნოთ, მაგრამ მე ვამბობ, რომ თუ ჩვენ შარვალ ჩახდილები ვამეტებ რამეს, თუ სინამდვილეს ვიძახი და გადაკუზულები ვიდგებით მავთულ ხლართებთან და ჩვენი ვიღაც სხვა უცხოელი პატრონების მეშვეობით არ მოგვეცემა უფლება და საშუალება, რომ ხალხის მიერ უფლება მოსილმა, არჩეულმა, ძლიერმა ლიდერმა და ლიდერების გუნდმა აი ესე დაუჯდეს პირისპირ, თვალი თვალში გაუსწოროს და თავის ენაზე, თავის ფასეულობების სისტემაშივე დაელაპარაკოს ამ ჩვენს უზარმაზარ ჩრდილოელ მეზობელს, ჩვენ ვერასოდეს ვერ გავამთლიანებთ საქართველოს. ამიტომ ჩვენს გეოპოლიტიკურ რევოლუციაში ჩვენ ვაპირებთ რუსული ოკუპაციის დაძლევას. რა გზით? რუსეთთან პირდაპირი დიალოგის გზით. ყველას, ვინც ამბობს, რომ და ამის შედეგად ჩვენ რაღაც ქალწულებას დავკარგავთ, მაპატიეთ და მოგვატყუებენ და ისევ გადაგვაგდებენ, ის არის მსხვერპლი იმ პროპაგანდისა, რომელმაც ჩვენი ქვეყანა ამ ჩიხში შეიყვანა. მას არ ესმის, რომ ერთადერთი გზა მსოფლიოს დიპლომატიის და მსოფლიოს გეოპოლიტიკის ისტორიაში ჩვენის თანაშემთხვევების მაგალითზე არის პირდაპირი დიალოგი. თუ ჩვენ ამ გარღვევას მივახცევთ, რისიც მე მაგალითად ღრმად მწამს, რომ ის შესაძლებელია, მაშინ ჩვენ შესაძლებელს გავხდით საერთოდ სხვა სივრცის გახსნისა ჩვენი ამ გაუბედურებული ქვეყნისათვის. რაში გამოიხატება ეს? ეს გამოიხატება ამ 400,000 ადამიანის სახლში დაბრუნებაში, არ ნახულ გიგანტურ საინფრასტრუქტურო აღმშენებლობაში, იმიტომ რომ ამ დაბრუნებას დასჭირდება დაფინანსება, აღმშენებლობა, ახალი ენერგია. საქართველოსთვის ორგანული ბაზრების ერთხელ და სამუდამოდ კლავ გახსნაში და ჩვენი ქვეყნის რეინდუსტრიალიზაციაში, იმიტომ რომ საქართველოს კლავ დასჭირდება ის საწარმო საშუალებები, რომლებიც მას უნდა ქონდეს იმისთვის, რომ ღვთისაგან ბოძებული ამ საოცარი მიწაწყლის პროდუქცია მიაწოდოს ამ გიგანტურ ბაზრებს თავისი ტერიტორიიდან. და აი ეს ყველაფერი უკვე გადაბალანსებული. მე არ ვამბობ, რომ ეხლა რო ვიღაცის მონები ვართ, იქაც ვიღაცის მონები ვიყოთ. მე ვამბობ, გადაბალანსებული, ნეიტრალური, ყველასთან მეგობრული, დასავლეთთანაც, რუსეთთანაც, აღმოსავლეთთანაც, თურქეთთანაც, ირანთანაც, მაგრამ თავისი თავის პირველ რიგში პატივისმცემელი ქვეყნის პირობებში ჩვენ უკვე სულ სხვა უსაფრთხოების გარანტიები გვექნება, იმიტომ რომ ყველა მხარე იქნება დაინტერესებული იმაში, რომ ეს იყოს ბუფერული ზონა და არა ზონა მოჭიჭყინე მაიმუნებისა, რომლებიც დაქირავებული გოშიების როლს ასრულებენ ერთის ხელში მეორეს წინააღმდეგ. ასეთ შემთხვევაში მინდა მოგახსენოთ, თუ კი ჩვენ აი ამას ყველაფერს დავალაგებთ და მე ერთი წამი ეჭვი არ მეფარება, რომ ეს შესაძლებელია და მცდელობა და ნამდვილად ღირს, მაშინ ჩვენ ეს ჩვენი დაუძინებელი მეგობრებიც
მოგცემენ ალტერნატივას. Სულ სხვანაირად აჯიკჯიკდებიან. აი ხლა პამპერსების და წყლის და უძვირესი კრედიტების მეტი ჩვენთვის არაფერი რო არ ემეტებათ. Აი როგორც კი ჩვენ გაგვიჩნდება ალტერნატივა, თქვენ ნახავთ რამდენად უფრო ცუციკები გახდებიან და რამდენად უფრო რიგში ჩადგებიან საქართველოს გეოპოლიტიკური მდებარეობიდან გამომდინარე იმისთვის, რომ ჩვენი მეგობრობა დაიმსახურონ. ეს არის ის გეოპოლიტიკური რევოლუცია, რომლის გაჟღერებაც ჩვენ არ გვეშინია და ეს არის ალბათ რის გამოც ჩვენ დღიდან ჩვენი დაარსებისას ასეკვდილი შეტევების მსხვერპლი და ობიექტი გავხდით, მაგრამ ერს ვერავინ ვერ გააჩერებს. თქვენ შეიძლება მოახდინოთ ლიკვიდაცია, დაავადება ან მოწამლა რომელიმე ჩვენ წევრისა ან ლიდერისა, მაგრამ უნდა გესმოდეთ მიმართავ ამ უტუ გლობალისტებს, რომ ეს არ არის ერთი ადამიანის, რაღაც ვიღაცის კრემლის აგენტის და რაღაცებს, რომ აგენტები თქვენკენ მოიკითხეთ კრემლისას და იმის ცერუსის და ვაშინგტონისას და ყველა სპეცსამსახურისაც. მე ვარ თქვი ალექსანდრეს ბაღში ჩვენი მოძრაობის წარდგენისას. მე ვარ ერთადერთი რამის აგენტი დღიდან ჩემი დაბადებისა და ჩემი ბოლო ამოსუნთქვამდე. მე ვარ საქართველოს აგენტი. აი ეს არის სინამდვილეში ის ხედვა, რომლის გამოც ჩვენ ასე გვემტერებიან და ძალიან ადვილი არის დასანახად თუ რატომ იწვევს ის ასეთ უკუ რეაქციას იმ ძალებისგან, რომლებსაც კატეგორიულად არ უნდათ საქართველოს ამ გეოპოლიტიკური ჩიხიდან გამოსვლა. ამ გამოსვლას სჭირდება რაღაცა მედგარი ხასიათი, უდრეკი სიყვარული შენი ქვეყნისა, შეუშინებელი, უკან დაუხეველი პოზიცია აი ამ მავნებელი გეოპოლიტიკური იდეოლოგიის წინაშე და მზაობა, რომ მსხვერპლზე წახვიდე იმისთვის, რომ შენმა ქვეყანამ გაიხაროს. და მე მგონია, რომ ჩვენ მარტონი არა ვართ ამ მზაობაში. მთელს ჩვენს ერს ამოვიდა ყელში ამ გამოვალ ციხში ჯდომა და ჩვენ ყველაფერი უნდა მოვიმოქმედოთ. არა იმისთვის, რომ ვიღაცას გადავეკიდოთ ისევ და გადავემტეროთ, არამედ იმისთვის, რომ ყველა შეძლებს და გვარა დავიმოყროთ და ჭკვიანური, კუშტი, ყოჩაღი, მკაცრი პოლიტიკის შედეგად გაამთლიანოთ ჩვენი ქვეყანა და წინ წავიყვანოთ ის. მომავალ შეხვედრამდე. Thank you.